გორის მუნიციპალიტეტის სოფელ შინდისის მოსახლეობა ყოფილ პრემიერ-მინისტრ ვანო მერაბიშვილს სასოფლო-სამეურნეო ნაკვეთების მითვისებაში ადანაშაულებს. სოფლის მოსახლეობის განცხადებით სარეზერვო მიწის ფართი ყოფილი პრემიერის ხელშეწყობით შეფასოლოპოტა ველმა შეისყიდა, სადაც ამჟამად სოფლის მეურნეობის სამინისტროს საცდელი ბაღია გაშენებული. შინდისელები ამბობენ, რომ მერაბიშვილის მეურნეობა წოდებულ ბაღებში თავადაც მუშაობდნენ, მაგრამ ექვსი თვე ანაზღაურება არ მიუღიათ. იყო დარჩენილი შპს შინდისის მიწა 180 ჰექტარი, რომელზეც შემოვიდნენ და ეხლა გავიგეთ ჩვენ, რომ თურმე ის მიწა გაყიდული ყოფილა ამ დროს, როცა არც სოფლის გამგებელმა, არც გორის რაიონის დეპუტატმა, იგივე ჩვენმა სოფლებმა საერთოდ გაგებაში არ იყვნენ თურმე და არასოდნად არაფერი. ჩემი ქმარი ამუშავეს, არ მისცეს ხელფასი. მონები ვართ, მეტი კი არაფერი, მონობოთ არის გადაგწოდა. რო გვიჭირდეთ, იმდენ წავედით სამუშაოზე, მეტი არაფერი არ არის ექსად. თავარია ხელფასები მისცეს ამათა. რა თქმა ვიყოთ ეგრე. პატარა ბავშვი მიტოვებული, რა თქმა ვიაროთ ეგრე. ხელფასი თავის დროზე არ უნდა გქონდეთ.